going to this court, but we already are ready. Honor for me today to visit Abasha and to see how the ჩემთვის დიდი პატივია დღეს რომ ვიმყოფები აბაშაში. მოხარულები ვართ, რომ თანამშრომლობთ საქართველოსთან და შტატების საერთაშორისო განვითარების სააგენტოს მეშვეობით ვეხმარებით ფაროსანასთან ბრძოლაში. სურსათის ეროვნულ სააგენტოს აქვს ტექნიკა, მონიტორინგის სისტემა და აღჭურვილობა. დამატებით კიდევ გადავეცით 17 ახალი ტრაქტორი, რომელიც აღჭურვილია პესტიციდების გაფრქვევის უსაფრთხო სისტემით. ეს მავნებელი გავრცელებულია ამერიკის შეერთებულ შტატებშიც და გამოცდილებიდან გამომდინარე ვიცით, რომ მისი სრული განადგურება შეუძლებელია, თუმცა შესაძლებელია მისი კონტროლი. გარემოს დაცვის ეროვნული სამინისტრო სურსათის ეროვნული სააგენტო ადგილობრივ თვითმმართველობებთან ერთად წელს აქტიურად ახორციელებს იმ პრობლემას, რომ ხალხმა დაამტკიცა ბაზური ფაროსანაცვლო ღონისძიებებთან დაკავშირებით. და სწორედ აი ამ პროგრამის ახორციელებს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კომპონენტია ის მხარდაჭერა და დახმარება, რომელიც ჩვენ მივიღეთ ამერიკის შეერთებული შტატების ფარობის მხრიდან. 17 ერთეული ტრაქტორი და შესაბამისი აღჭურვილობა გადგოეს საქართველოს მხარეს USAID-ის დახმარებით, რომელიც ჩართული იქნება ბრძოლის ღონისძიებებში, რომელიც დაწყებულია უკვე, მოგესალმებით, პირველი ეტაპი ღონისძიებებისა დაახლოებით 100,000 ჰექტარზე ჩატარებულია. მიმდინარეობს პარალელურ რეჟიმში მონიტორინგი დაკვირვებულ პროცესზე და შემდგომ, რა თქმა უნდა, გაგრძელდება მეორე ეტაპი ამ ღონისძიებების. პირველ რიგში მინდა დიდი მადლობა გადავუხადო ამერიკის შეერთებულ შტატების მთავრობას, ასე შტამბეჭდავი საჩუქრით, რომელიც დასავლეთ რეგიონს გაუკეთეს 17 ტრაქტორია თავისის და სამჩუქრობი გადაცემული, რაც რა თქმა უნდა უფრო ეფექტურ გახდეს მუშაობას ამ პროექტს ფაროსანას წინააღმდეგ. რაც შეეხება სამუშაოების პირველ ეტაპი დამთავრებულია, შედეგი ნამდვილად შტამბეჭდავია, რასაც სიმართლე გითხრათ არ მოველოდი, მოსახლეობაც უმეტესობით ნაწილი არის კმაყოფილი ამ დღევანდელი შედეგით.